ერთ რამეს ვიტყვი კიდე ბოდიშის მოხდით ასაკლელი უნდა მაპატიოთ პეუნ შეიძლება არ მოგეწონოთ გენერალი სინჯავს ბორს დაფნის ფოთოლი აკლიაო მზარეულს დაუძახეთ მოვიდა მზარეული დაფნის მომდო სადო არ გაუკეთეო არავინ არ ჭამსო ბატონო გენერალო იმით არ გაუკეთეო დიახ ჩემდა სამწუხაროდ აი ეს დაფნის ფოთლის როგში დგას წესი ერება დღეს წესი ერებას არავინ არ ჭამს ჩვენ ახლა გადავედით პრაგმატულ და სარგებლიან ურთიერთობებზე წესი ერება რომლის გარეშეც არც მედიცინა, არც არტერი პროფესია, არც სიცოცხლე, არც ოჯახი არ შედგება, ეს რატომ კაც სხვებისათვის სადღეგრძელოდ ითქმება. კარგი სადღეგრძელო ეს თუ ლაპარაკობ. დიახ 2000